ცივი პლაზმა და სეზონურობა. როდის შეიძლება გავიკეთოთ და როდის არ არის სასურველი, რომ გავიკეთოთ ეს პროცედურა. ჩემო კარგებო, პირველი, რაზეც ჩვენ ვაქცენტირებთ, ეს არის ულტრაიისფერი სხივი. ულტრაიისფერი სხივი მარტო ზაფხულში არ არის, არის ასევე ზამთარშიც, ამიტომაც პროცედურის შემდეგ ჩვენ აუცილებლად მინიმუმ ერთი თვე უნდა ვიხმაროთ მზისგან დამცავი საშუალებები. რაც ეხება ცხელ პერიოდს, როცა უკვე იწყება ოფლიანობა, აი ისეთი სიცხეები იწყება, როცა ოფლი გამოგვდის, მაგ შემთხვევაში უკვე ჩვენ ვერ ვიდებით ამ პროცედურის გაკეთებას რატო? იმიტომ რომ ოფლი ხელს უშლის კანის შეხორცებას. აი ეს არის ზაფხულის შეზღუდვა და არა ულტრაიისფერი სხივები, როგორც ბევრს არასწორად გონიათ ხოლმე და ხშირად მისვამენ ამ შეკითხვას, შეიძლება თუ არა, როცა მოჭარბებული მზე არის, მაშინ ამ პროცედურის გაკეთებას. გაითვალისწინეთ ეს რჩევები, როცა გადაწყვიტავთ თქვენთვის ამ პროცედურის ჩატარებას. აბა ჩემო კარგებო, როგორც ყოველთვის საუკეთესო არჩევანს გისურვებთ..